დაიწყება თუ არა საარბიტრაჟო დავა საქართველოს წინააღმდეგ ყაზტრანს გასში დროებითი მმართველობის ერთი წლით გახანგრძლივების გამო ინვესტორის საერთაშორისო დავაზე ფიქრობს ყაზახური კომპანია ასტანაში დაგეგმილ მოლაპარაკებებს ელოდება ყაზახეთის საქართველოს მთავრობის ეკონომიკური გუნდის ორი მინისტრი ორკვირას შეესტუმრება თუ შეთანხმება არ მოხდება არ არის გამორიცხული რომ ინვესტორმა საქართველო დატოვოს 4 წლიანი ვადა კიდევ ერთი წლით გრძელდება Парегулиრებელ კომისიას დროებითი მართველის მოღვაწეობა მოსწონს, რომელმაც ყაზტრანსგაზიდან სახელმწიფოს ვალი უნდა ამოიღოს. ვალი კი იმაზე მეტია, ვიდრე 2009 წელს მართველობაში გადასემისას იყო. ფინანსთა სამინისტროს მისაღებს 68 მილიონ ლარს ყოველთვიურად მილიონი ლარი საურავად ერიცხება. 3 მილიონი ლარით არის შემცირებული ძირი და ნაჩენი 53 მილიონ 500,000 ლარიდან გადახდილია საურავის ნაწილში. დროებითი მმართველობის შედეგით კმაყოფილია ფინანსთა სამინისტროც. ვადის განხანგრძლივებაზე თანხმობა მარეგულირებელ კომისიას მანაც მისცა. მთავრობის პოზიციის გათვალისწინებით კი სემეკმა თავისი გადაწყვეტილება დღესვე სასამართლოს დაამტკიცებინა. იმ შემთხვევაში სახელმწიფო გამოხატავს მზაობას, რომ კომპანიას აღარ აქვს სახელმწიფო წინაშე ვალი და მოხდება ვალის რესტრუქტურიზაცია ან სხვაგვარად მოხდება მისი ასე ვთქვათ ჩამოწერა კომპანიისათვის, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა კომისია ვალდებული იქნება, რომ პირველივე სხდომაზე დროებით ფაქტობრივად შეუწყოს უფლებამოსილებს ვადა. კლავას თამაშგარემ მდგომარეობაში დარჩენილი ყაზტრანსგაზის მესაკუთრე, რომლის არგუმენტები დღეს არც ემეკმა და არც სასამართლომ არ გაიზიარა, ბიზნეს ინტერესის დაცვას საარბიტრაჟო სასამართლოში არ გამორიცხავს. ინვესტორი, რომელიც კუთულ ქონებას 2009 წელს ჩამოაშორეს, კომპანიის მენეჯმენტის დაბრუნების ბოლო იმედს ყაზახეთში დაგეგმილ მოლაპარაკებებზე ამყარებს, სადაც ოფიციალურ ასტანასთან პოზიციათა გარკვევას ენერგეტიკისა და ეკონომიკის მინისტრები შეეცდებიან. რომელ დროებით მართველობაზეა საუბარი, როცა 4 წლის შემდეგაც ვალი 5 მილიონი ლარით უფრო მეტია, ვიდრე ჩვენ გვთხოვდნენ. ვეთანხმები, რომ ამ 4 წელს კომპანიისთვის ეფექტიც ჰქონდა, მაგრამ უნდა იცოდნენ რის ხარჯზე. კომპანია 1000 კუბურ მეტრ გაზს დღემდე $143 ყიდულობს, როცა ჩვენთვის ეს ფასი $167 იყო. ვიცით, რომ ტარიფი ამ ხნის განმავლობაში არ შემცირებულა, მაგრამ $24-იანი სხვაობით არც არსებული ვალი დაფარულა. 40 მილიონამდე თანხა აბონენტებიდან ჩვენს მაგივრად ამოიღეს. კომპანიაში ხელფასი განახევრეს. ამ ყველაფრის ჯამი 126 მილიონი ლარია, მაგრამ რეალურად რაც ხდება, ყველა კარგად ხედავს. მოლაპარაკებების დაწყებამდე კომპანიის დირექტორთან კითხვები აქვს ენერგეტიკის სამინისტროსაც. კახიკალაძის 108 მილიონიანი ინვესტიციის ბედია ინტერესებს, რომელიც ყაზტრანსგაზმა თბილისის გაზგამანაწილებელ ქსელში ჩადო. მინისტრი ინვესტორთან პოზიციების შესაძერებლად ემზადება. ჩვენ პირველ რიგში ვეცდებით დავათვლოთ და დავარეგულიროთ ურთიერთობები, რომელიც სააკაშვილის ხელისუფლებამ გააფუჭა ყაზახებთან. ამისთვის პირველი წინაპირობა არის ის, რომ ჩვენ ამ კომპანიას უბრუნებ, უბრალოდ დეტალები არის გასარკვევი და შესათან. კითხვებისთვის ყაზტრანსგაზ თბილისის დირექტორიც მზადაა. ერთვაში ყველაფერი მოლაპარაკების პროცესში უნდა გაირკვეს. მათ შორის შესაძლო საერთაშორისო სამართლებრივი დავის ბედიც.